ეს სიმშვიდე ყველანაირ ავადმყოფობასაც აძლევს სხეულში. სხეულს, როცა მშვიდად ხარ, სხეულს ეძლება შესაძლებლობა თვითონვე სხეული ძალიან მაგარია, ისეა მოწყობილი, რომ თვითონ თავის თავს კურნავს. და შენ რო ფიქრებით, აი მე ავათა ვარ, პანიკებს არ უქმნი და ხარ მშვიდათა წყნარად, არა, აი თავი ისე კარგად მიხედავს და ყოველთვის ჯანსაღი. ეს ენერგია აღარ იხარჯება ტყილა აზროვნებებში, ტყილა ფიქრებში. მთელი დღის მანძილზე რამდენს ფიქრობს ხო ადამიანი? და აზრი იქიდან 1% იმ ფიქრში თუ რაღაცას აკეთებს. დანარჩენი ხო ყოველ დღე და აქ მერე ნამხელა ენერგია ამ ფიქრებში იხარჯება. ფიქრებში ენერგია რო არ დაიხარჯება, მერე ის ენერგია სხეულში ნაწილია. მერე უჯრედები ესე არიან, აბა რამდენი 300 მილიარდი უჯრედი და ყველა ხარობს. სიმშვიდეში ხარ. იმ საწყის ენერგიაში ხარ, წმინდაში, კამკამაში, რომელიც იძლევა სიცოცხლესა და ეს უჯრედებმა ხო იციან, გრძნობენ, უჯრედებით აღარ არის. ეს უარყოფითი ეს ვიღაცამ გაწეინა, წენა გაქვს, შენახულ ეგენი ხო აღარ არის. შენი ამბები.